ზუგდიდში მცხოვრების სოციალურად დაუცველი ოჯახი დახმარებას ითხოვს ახალგაზრდა ქალბატონი, რომელსაც ქვედა კიდურის ამპუტაცია დასჭირდა, საჭირო ინვენტარს და თავშესაფარს ხელისუფლებისგან ელოდება. ზუგდიდის მერიაში აცხადებენ, რომ მათი პროგრამის ფარგლებში მხოლოდ ბინისქირის საფასურის გადახდა შედის. საცხოვრებელი ადგილის პოვნა კი მათ არ ევალება. ნახეთ რეპორტაჟი ზუგდიდიდან. სოციალურად დაუცვლელი სიღარიბის ზღვარს მიღმა. არაფერი არ გამაჩნია. ქეთევან ლატარია უკვე 10 წელია ზუგდიდის მერიის მიერ ნაკირავებს სახლში მეუღლესთან ერთად ცხოვრობს. მას გასულ წელს ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების გამო ქვედა კიდურის ამპუტაცია ჩაუტარდა. ქეთევან ლატარია პროტეზის შეძენას და მომლელის დანიშვნას ითხოვს. ერთი საცხოვრებელს მეორე ეტლი მეკუთვნის და იმას, რაც მეკუთვნის. პროტეზი იქნება ეს თუ რა იქნება, არ აქვს მნიშვნელობა. აგერ საბუთები მაქვს ყველაფერი და ამ საბუთების მიხედვით უნდა დამაკმაყოფილო. ჯანმრთელობის პრობლემები აწუხებს ქეთევან ლატარიას მეუღლესაც. ოჯახი ზუგდიდში სოციალურ საცხოვრებელში გადაყვანას ითხოვს. მათი მტკიცებით სახლი, რომელშიც ისინი ამჟამად იმყოფებიან, იყიდება. ვითხოვა თავშესაფარს. სხვის იმაში ცხოვრება, ხედავ რანაირია გაჯახარებული იმაში. რაკაც ფულს ვეხდი. 10 წელი აქ რომ ვწვალობთ. ბინებს ვითხოვთ, მაგრამ არავინ არ გვაძლევს ამაშვენ. ზუგდიდის მერიაში აცხადებენ, რომ მათი პროგრამის ფარგლებში მხოლოდ ბინის ქირის საფასურის გადახდა შედის. საცხოვრებელი ადგილის პოვნა კი მათ არ ევალებათ. რაც შეეხება მომლელს, მერიაში განმარტავენ, რომ შესაბამისი დოკუმენტაციის წარმოდგენის შემდეგ ოჯახს აღნიშნული მოთხოვნა დაუკმაყოფილდება. თუ კი იქნება წარმოდგენილი შესაბამისი დოკუმენტაცია, ჩვენ მზად ვართ მას გაუწიოთ შესაბამისი დახმარება და ჩავსვათ მომლელის პროგრამაში. პროთეზირებასთან დაკავშირებით შეუძლია მიმართოს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამას ან ჯანდაცვის სამინისტროს რეფერალურ პროგრამას. ოჯახი იმედს გამოთქვამს, რომ შესაბამისი ორგანოები მათ დახმარებას გაუწევენ.